დაახლოებით ერთი თვე რაც ტყიბულის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების 9000-ზე მეტი სარეაბილიტაციო რეჟიმშია. მსგავსი ტიპის მასშტაბური სამუშაო ჩვენ სკოლებში აქამდე არ ჩატარებულა. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ ტყიბულის საჯარო სკოლების რეაბილიტაციის პროექტისათვის 900 მილიონი ლარია გამოყოფილი. ტენდერში გამარჯვებული ქუთაისის ერთ-ერთი ფირმა 13 სკოლაში ერთდროულად მატერიალური ბაზის მოწესრიგებას ახორციელებს. მათ შორისაა 4 ქალაქის სკოლა. სამუშაოთა ნაწილი სკოლების ძირითადი თუ დამხმარე ნაგებობების გადახურვას და სახურავების მოწესრიგებას გულისხმობს, ხოლო რიგ სასწავლო დაწესებულებებში, სადაც აღნიშნული პრობლემა მოგვარებულია, შენობის გარე ფასადის, მათ შორის კარფანჯრების შეცვლას ითვალისწინებს. ხდება ასევე სკოლის გარშემო ბეტონის ბილიკების მოწყობაც. ტყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ რესურსცენტრის წარმომადგენელთან ერთად სკოლების ნაწილი მოინახულა და რეაბილიტაციის პროცესს პირადად გაეცნო. ძირითადად მიმდინარეობს სამუშაოების სახურავის რემონტი და კარფანჯრის შეცვლა. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ მუნიციპალიტეტის მუშაობის ყველა სკოლებში დაცული იყო სამთავრობო სიცილისგან. შემდეგ უკვე გვქონდა პრობლემა გათხოვასთან დაკავშირებით, რომ გათხოვა რო ქონდეს, ესე იგი არ უნდა დაიკარგოს სიტყვა. ჩვენთან ძირითადად ამ დონის სამუშაოები ჯერ არ ჩატარებულა. პირველი არის, რომ ამ დონის სამუშაოები ტარდება, რომელიც მოიცავს 13 სკოლას. მომავალი წლისთვის გაგებული უფრო გაზრდა ამ სამუშაოების და მთლიანად ფაქტურად სადაც გაკეთდა რაღაც აი ფანჯრების და სახურავის შეკეთება, ფაქტურად ეს სკოლები უკვე სასწავლო დღესასწაულად ძალიან მომზადებული. მინდა აღნიშნო, ნუ ახლა სასწავლო პროცესებს საუბრობთ, დღევანდელი ეს რომ წინები არის შემოტანილი უკვე განათლების სამინისტრომ და ხელისუფლებამ მოახერხა ეს, რომ ყველა მოსწავლეს ჰქონოდა უკვე წიგნი და აღარ დაჭირებოდა გამომცემლობებში, ბაზრობებზე და ასე სირბილი, რომ წიგნის საყიდლად. ფაქტურად დაახლოებით 100-დან 150 ლარამდე უჯდებოდა მშობელს ერთი მოსწავლის წიგნების და სახელმძღვანელოების შეძენა, მაგრამ ეს პრობლემა უკვე მოხსნილია. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ სასწავლო წელს ჩვენი სკოლები მთლიანად მომზადებული ხდებიან. ძირითადში შეიცვალა სკოლის უკანა ხელზე და ეს ფანჯრები შეიცვალა თავისი რაფებით და ესე იგი გაიკრასკა, გაელამაზა ეს დერეფნები, მაგრამ მხოლოდ ერთი დარჩება, მხოლოდ ჩვენთან ახლა დერეფნები გასაკეთებელი, მეორე მესამე სართული, პირველი და მეორე გაკეთებულია, გასულ წელს გაკეთდა და ისიც თუ გაკეთდება სკოლა, რა თქმა უნდა უღრმეს მადლობას გამოუცხადებთ მთელი შემადგენლობა, აი ჩვენს მთავრობას, ხელმძღვანელობას, ყველას, რა თქმა უნდა, რომ აი ასეთი პატივისცემისათვის სკოლაში დიდი ხანია, რა თქმა უნდა 67 წელს აქეთ რემონტებოდა მცირედ, მაგრამ ასეთი მასშტაბით ესე იგი სკოლის რემონტი არ ჩატარებულა. აღსანიშნავია, რომ სარეაბილიტაციო სკოლების ნუსხაში ნომერ მეორე, მე7 კურსებისა და ძიროვნის საჯარო სკოლებიც იყო შეტანილი, თუმცა სამინისტროს ექსპერტთა ჯგუფის მიერ ისინი ავარიულ სკოლებად იქნა მიჩნეული და საკითხი დროებით შეჩერებულია. რაც შეეხება დანარჩენ 13 სკოლას, ისინი ახალ სასწავლო წელს გალამაზებული იერსახით შეხვდებიან.